ელჩების სამუშაო ჯგუფი, რომელიც საქართველოში აკრედიტებულ ყველა დიპლომატს აერთიანებს, ხელისუფლებას მოუწოდებს მასკერისა და მასოფერის ვალდებულების არჩევნების დღის შემდგომი პერიოდისთვის გარცელების შესაძლებლობა განიხილოს. შეკრებილი ელჩების სახელით გსურს მივესალმოთ აღნიშნულ ცვლილებებს, როგორც უაღრესად პოზიტიურ ინიციატივას ქართული მოსახლეობის დიდი ნაწილის უფრო მრავალფეროვანი სახის საინფორმაციო წყაროებით უზრუნველყოფის კუთხით. ჩვენ აგრეთვე მოუწოდებთ ხელისუფლებას, ყველას განიხილოს მასკერისა და მასოფერის ვალდებულების გავრცელების შესაძლებლობა არჩევნების დღის შემდგომი პერიოდისთვის. ნათქვამია ელჩების სამუშაო ჯგუფის განცხადებაში დიპლომატების სამუშაო ჯგუფს გაერო თავმჯდომარეობს.